დიდება უფალს. გავჩნდი. ხედავ ცას და ზღვას. ხელიც და ფეხიც მაქვს. მესმის. მაქვს ფრთები. ვოცნებობ, ფიქრობ. ხან გია მქვია ელენე ნინო და ბევრი სხვა. ვისაც უყვარს მთა, მერე ბარი. ეს ყველაფერი ღვთის საჩუქარი არის. და რატო მამა? ოჯახს არ გავართ. დედა იმალება. მე კავკასიური ცარცის წრეს ბიჭუნას დარად ვეღარ გავიგლიჯე, დავიღალე, ვეღარ გავიღიმე გულიანად. მალე წავალ ალბათ. მერე დედა. დედას რა ეშველება ან მამას? კაცს, რომელიც ქალს გალახავს, ეშველება რამე? გარეთ ვერ გავსულარ. დარაჯობ თითქოს მითხარით რამე. სულ საშუალზე ვფიქრობ. კავკასიური ცარცის წრეს ბიჭუნას დარად ვეღარ გავიგლეჯე, ვეღარ გავიღიმე, როგორ დავიღალე. ოჯახს არ გავართ და რატო მამა? ხელ მამიკომ დედას ცემ. დედა მიტირ, მეც ვიტირ. მერე მამიკომ მეც მიყვირ. დედა ჩამეხუდ, მეც ჩავეხუდ. მერე ვტიროდ, მერე ჩამეძინა. დედას არ ვიცი ჩაეძინა თუ არა. რომ გავიღვიძე, კიდევ ვტიროდა. მამა არის. დედა მთვალები მოიწმინდა და გამიღიმა. როგორ მიყვარს, როცა იღიმის. როგორ მიყვარს დედაც და მამაც. მაგრამ ყვირილი არ მინდა და არც ტირილი. მიყვარს, როცა იღიმის დედა. ყველაზე მეტად ქვეყნა დედას ღიმილი მიყვარს. თოვლის ბაბუ, მე არაფერი არ მინდა. არაფერი არ მომიტანო. ოღონდ მამა არ გვეჩხუბოს, არ იყვიროს, არ შეიგინოს. საჩუქარს დედა მიყიდის. ოღონდ დედას არ გაარტყას. არ გაარტყას თოვლის ბაბუ, თხო. შარშანაც გთხოვე. ალბათ წერილი დაგეკარგა. წელს მაინც არ დაკარგო. ძალიან, ძალიან გთხოვ თოვლის ბაბუ. მე მამიკოს არ ვგავარ. სულ არა, სულ არა. რატომ? ჩემი мама ხომ ლამაზია? არა, როგორ არა? განახა როცა ყვირის და ჩხუბობს. ყვირის და ჩხუბობს? ჩემი мама არასდროს. მეც მინდა შენ რომ გყავს ისეთი мама. ისეთ мамას დავემსგავსებოდი. ჩემსას არა. მე ცისარტყელას არ დავღანდა. დედას თვალებს მაგონებს ხოლმე. მეორე მესამე დღეს რომ უფერაზდება. ხო, ხო, мама რომ გავახავს. მერე არ დავხატა მე ცისარტყელას. არ მინდა მე დედას ცისარტყელასავით თვალე. დედიკო, გავიქცეთ. ისე მთვრალი რომ მოვიდეს, წავიდეთ რა. ხმა მოიღე დედა, პატარებიც გავაღვიძოთ. მეშინია мамასი, წავიდეთ. დედა, ტკივა. დედა, კიდევ ყვირის? დედა, მეც მტკივა. საშველის საძებნელად წამოვედი, მოუძებნი, აუცილებლად მოუძებნი. დედა,
ყველასთან მივალ, ყველას შევეკითხები, ყველას გავაგებინებ ამ ჭირის სისასტიკეს. დედა, მტკივა, მეც მტკივა, ცოტაც და გიშველი. დედა. გარეთ ვერ გავსულარ და არა ჯობ თითქოს მითხარით რამე. სულ საშუალზე ვფიქრობ. კაც, რომელიც ქალს გალახავს, ეშველება რამე. ნედარაც კაცი, რომელსა ეშინი სუფლისა მცნება და შინამისთა ინება. ძალადობა ოჯახში, ეს არის ყველაზე გავრცელებული დევანდელი ცხოვრების ფორმა და რაც სამწუხაროა, მაგრამ არსებობს გამოსავალი, არსებობს იმედი. იმედი, რა თქმა უნდა, პირველად ღვთისა. და მერც უნდა შევწყოთ შემწეობა, დაგვიფაროს ესეთი ძალადობისგან, დაგვიფაროს ყველგვარი ბოროტებისგან და პირველად მერთან მივერპინოთ და შევწყოთ, რომ დაუბრუნოს ჩვენს ოჯახს სიყვარული, დაუბრუნოს სიცხო, დაუბრუნოს პატივისცემა, რადგან გავიზარდოთ აქ როგორც ღირსეული შვილები. ისა და ღირსეული შვილები ერისა. არ უნდა დავეცეთ სული და არ უნდა ვიფიქროთ სასწო წარკეთილებაზე. არ უნდა მივსეთ ჩვენს საზრუფება რაიმე უღირსი საქციელი ჩადენის, ღვთის საგმობის საქციელი ჩადენის. არამედ დავდგეთ მტკიცედ, როგორც თითოეულ ქართველს ეკატრება, როგორც თითოეულ ქრისტიანს ეკატრება და მერთან მივერბინოთ და შევსთხოვოთ მთელი გულით, მთელი სულით ჩვენი ოჯახის სიყვარული. შევსთხოვოთ ჩვენი მშობლების ერთობა, სიმტკიცე და ვიცით, რომ ქრისტიანული ცხოვრებიდან ბევრ ადგილას არის მოთხრობილი პატერიკებში, წმინდა მამათა სწავლებაში, რომ წფელი გულით აღვლენილი ლოცვა ეს შეისმინება ღვთისაგან და მით უმეტეს ბავშვების ლოცვა, რადგან ბავშვები ყლობენ დიდ სიწმინდეს. და როცა ესეა, შევსთხოვოთ ღმერთს ჩვენი ოჯახის ბედნიერება. და ესეთი მიდგომი, ესეთი ურთიერთობი ჩვენს ოჯახს იყო დაუბრუნდება. Thank you.
გამარჯობა იაკო. დავალი. ძალიან მოხარული ვარ შენი გასწრებით. მე მაგალითად მიმაჩნია რომ ადამიანები ყველა არის თანაბარი, ქალიც, კაციც და ამიტომ ზოგადად რო თქვა ეს საშინელი ფაქტი არის ძალადობა. ან ნებისმიერ ადამიანზე ანუ მოძალადე ადამიანი მეორე ადამიანზე რო ძალადობს, იმიტომ ძალადობს, რომ ეს შეუძლია. ხო, რო არ შეეცოს, ხო არ იქნებოდა ეს ფაქტი დაფიქსირებული და ანუ ყველა ადამიანები უნდა ვიყოთ ისე, უნდა შეგვიძლოს, რომ ნებისმიერ სხვა ადამიანს შევხედოთ თანაბრად, როგორც ჩვენ სწორს ისე. ხო და აი საქართველოში უკვე ძალიან ბევრი ფაქტი არის დაფიქსირებული. ზოგადად მეტი წილი ძალადობის არის ცოლქმარ შორის ხდება ძალადობები და ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდია. და იმედი მაქვს ეს ყველაფერი გამოსწორდება. მე შენ მეგობრულ რჩევას მოგცემ, რომ აი პატარა ასაკიდანვე უნდა შეგეძლოს და მე ვიცი რომ შენ ამა შეძლებდა აკეთებ ვიდეოს, რომ ნებისმიერ შენი ტოლი იქნება, შენი უმცროსი იქნება ადამიანი, როგორც თანასწორს და როგორც სწორს შეხედო და ყოველთვის თუ საჭირო იქნება ერთში დაუდგე. ხო. რომ მასზე წარმოახდინონ ძალადობა, ანუ რას გიხსნით, რომ მარტო ის არ არის მნიშვნელოვანი, რომ სიტყვაზე ჩვენზე არ მოახდინოს ვიღაცამ ძალადობა. შეიძლება ჩვენ საკუთარი თავი ვერ დავიწყოთ, მაგრამ არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც საკუთარ თავს ვერ იცავენ, ხო და თუ არის საშუალება, თუ გეკნება საშუალება, ყოველთვის უნდა შეიძლება რომ ეს ადამიანს დაუდგე გვერდში და ანუ შეძლებს დაგვარად ყველა უნდა ვებრძოლოთ ამას. ნებისმიერი ადამიანი სპორტსმენი იქნება, სახელმწიფო მოხელე იქნება, უბრალო ადამიანი იქნება, რომელიც არც სპორტით არ არის დაკავებული და არც სხვა საქმიანობით, ყველა უნდა ებრძოლოს ამას. ну зовёна заладова зогада короче это была картонный сахнда консерватория это чем хранчения дитро короче вот сейчас вот картонный спорт сагац мобилиничи замечиба сизлия мамакаце да вашкацоза это сарамта შემთხვევაში არ უნდა გამიხადებოდეს ქალთან მომართვა სუსტად არ უნდა გამოიყენოთ ეს და არის ეს არადაღმზე საერთო საუბარი ცკიზე მეტია. შეფოში არის შეესწრებიში და ამ შემთხვევაში როცა შეხარ ძმიერი როგორც ფიზიკურად ასევე სულიერად ამ შემთხვევაში ძალიან ნადირი ასეთ სიტუაციას და ის შემთხვევაზეც არ გამოსმილი მე სხვებისთვის შემნახე მაგალითი როგორ შეიძლება არ უნდა ამას და როგორ შეიძლება იყო ყველაფერზე მაღლა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან მთავარი. ძალადობა ყველგანაა სადაც ადამიანია. ადამიანი ძალადობის გარეშე არის მექანიკური ფორთოხალი, როგორც სერ ბერჯემსმა გვაჩვენა. მთავარი ეს სულაც არ არის. მთავარი არის განსხვავება ცივილიზებულ და არაცივილიზებულ ადამიანებს შორის, რომელიც ამ მოცემულობასთან დამოკიდებულებით განისაზღვრება. პირველები გმობენ და არ ურიგდებიან ამ მანკიერ ბუნებრივ მოვლენას, მეორეები კი ეგუებიან და აფეტიშებენ კიდეც. ჯაბა ზარქუა. შირამდენი ქალი ხავს ხელი თუ ასიენ შენ დაკარგავ თავს ღირსებას დაკარგავ არ გავხარკაც ეს სირცვილია რას გავ არ შეურაცხო აღარ გავახო აღარ გადანჯო შენ შემოკარგო ეს კოშმარს
ჩემ სამს გაფიცებ, არის ხუბოთ, მიხვარხარ! მე აღარ მოგითმე. ბავშვების გამო წვალებით გამქონდა რამდენი წელი. მაგრამ მივხვდი, ამ სიტუაციაში ბავშვები მეტად ზარალობენ, ვიდრე უშენით. რა დაგიშავე? ან მე, ან ბავშვებმა რას გვერდში, რატომ? ღმერთო გაუნათე გონება, სიმშვიდე გვენატრება. თავს არ გაცემინებ მეტად, მომბეზრდა. არ მინდა ამდენი ტკივილი, ხმაური. მეც აღარ მოგითმე. ამაზე დუმილი დანაშაულია, სირცხვილია, უცოდინრობა. მე მეც ვეღარ გამლახა, ვეღარ.